საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია 26 ოქტომბერს ივერიის ღვთისმშობლის ხატის დღესასწაულს წმინდა მიტროპოლიტ ანტონ ჭყონდიდელისა და მისი მოწაფის იაკობ ხუცეს მონაზონის ხსენების დღეს აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით საღვთო ლიტურგია ჭყონდიდელმა მიტროპოლიტმა პეტრემ სოფელ ნახარებაუს ხარების ღვთისმშობლის სახელობის ტაძარში აღავლინა. წირვის დასრულების შემდეგ მღვდელმთავარმა შეკრებული მრევლი დაუცა და წმინდა ანტონ ჭყონდიდელის ღვაწლზე ისაუბრა. Ყველა ეპოქას თავის სირთულე აქვს, იმიტომ რომ ბოროტი ყოველთვის თავის მანქანებას ბოლომდე, ესე იგი, ამუშავებს ხოლმე წინააღმდეგ სიწმინდისა, წინააღმდეგ ეკლესიისა, წინააღმდეგ იმ ადგილისა, სადაც არის ცხონება და სულების გადარჩენა და რა თქმა უნდა, ამ ეპოქასაც თავისი სიძნელეები ჰქონდა, მაგრამ ისე რომ შევეხოთ და ჩამოვთვალოთ დაუშვათ, ყველაზე უმძიმესი ეს იყო ტყვეთა სყიდვა. წარმოიდგინეთ, რომ თვით აი აზნაურები თავადის სახლის და მთავართა წარმომადგენლებიც იყვნენ ჩართული ამ ეგრეთ წოდებულ რაღაც ფულის, ესე იგი, რაღაც თითქოს შეიძლება ვთქვათ დღევანდელი რეალობიდან შევადაროთ, რაღაც აი ყველაზე დიდსა იარაღით თუ ნარკოტიკებით ვაჭრობის დავუშვათ თემას, რომელთაც ადამიანები იოლად მდიდრდებიან, მაგრამ უდიდეს ცოდვას იდებენ და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი წარსარწმედელია ამისათვის, ანუ სულის გაყიდვის ხარჯზე რაღაც მიწიერი დოლათის მოპოვება და ასევე სწორედ ერთ-ერთი უმძიმესი ცოდვა ადამიანის გაყიდვის, ანუ ტყვეთას ყიდვის ხარჯზე ამ მატერიალური დოლათის მოპოვება რა თქმა უნდა უმძიმესი ცოდვა იყო, მაგრამ ამ ცოდვის ქვეშ იმდენად იყო მთელი საზოგადოება შეიძლება ვთქვათ მოწამული და შესაბამისად ამ ადამიანებს თქვათ დაუშვათ ძალიან ბევრ აზნაურს, თავისი კარის ეკლესია ჰქონდა, სასულო პირები დაახლოებული იყვნენ მათ ოჯახებთან და არავინ ბედავდა ხმა ამოეღო აი მომსგავსო მძიმე ცოდვის წინააღმდეგ და აი სწორედ მეუფე ანტონმა არათუ სიტყვით საქმით იქადაგა რამდენად თავდადებული უნდა იყოს სასულო პირი, რამდენად თავდადებული უნდა იყოს ღვთელთავარი და აი ამ საოცარი, ესე იგი, რეალობის ამ საოცარი ტყვეობის, ცოდვით ტყვეობას გულისხმობ, წინაშე შეძლო მას აღმოაჩინა სულიერი ძალა, რომ გაელაშქრა, დაპირისპირებოდა და უფრო მეტიც, ესე იგი, მან მოიპოვა აი ამ ბრძოლაში გამარჯვება რამე თუ სამეგრელოში მისი მოღვაწეობის ეპოქაში ფაქტიურად ეს ცოდვა დამარცხდა. წმინდა ანტონ ჭყონდიდელი სამეგრელოს მთავრის ოტია დადიანის ოჯახში დაიბადა. შვილების სწავლასა და სულიერი საზრდოს მიღებაზე კეთილმორწმუნე დედა გულქანი ზრუნავდა. წმინდა მღვდელმთავარმა სასულიერო და ფილოსოფიური განათლება თბილისსა და თელავში მიიღო. 1761 წელს ის ცაგერის ეპისკოპოსად დაადგინეს. 1767 წლიდან კი მოღვაწეობა ჭყონდიდის ეპარქიაში გააგრძელა. მე-18 საუკუნის სამეგრელოში ზოგიერთი დიდებული ტყვეთა გაყიდვას ეწეოდა. წმინდა ანტონი წინაღუდგა ამ სამარცხვინო ფაქტს და თავდაუზოგავად იბრძოდა მის წინააღმდეგ. მისმა ძალისხმევამ შედეგი გამოიღო. ტყვეთა გამყიდველები გატაცებულებს უკან აბრუნებდნენ და სინანულით შენდობას ითხოვდნენ. 1789 წლიდან წმინდა მიტროპოლიტმა ანტონმა ჭყონდიდის ეპარქია დატოვა. უბრალო მონაზნური ღვაწლი იტვირთა და მის მიერვე აგებულ ნახარებაუს ხარების სახელობის მონასტერში განმარტოვდა. თუმცა მიუხედავად ამისა, ის სიცოცხლის ბოლომდე მონაწილეობდა ეპარქიისთვის მნიშვნელოვანი საკითხების მოგვარებაში. სწორედ ამის დასტურია ის ფაქტი, რომ ტყვეთა სყიდვის წინააღმდეგ მიმართული კრება მისი თაოსნობით 1792-94 წლებში ჩატარდა. 1815 წელს ღრმად მოხუცებული წმინდა ანტონ ჭყონდიდელი ნახარებაუს ხარების სახელობის ტაძარში აღესრულა და სამუდამო განსასვენებელი იქვე ჰპოვა. სოფლიო ეკლესიისთვის არის მნიშვნელოვანი დღევანდელი დღე, არამხოლოდ საქართველოს, რადგანაც წმინდა ანტონ ჭყონდიდელის მოღვაწეობამ გაარღვია ჯებირები საქართველოს ეკლესიისა. საბერძნეთში, ინგლისში, სხვადასხვა ქვეყნებში მისი ქადაგება როგორც მშობლიური ისე იკითხება. მან უკვდავი ქადაგებებით უკვდავი ძეგლი აუგო მთლიანად საქართველოს. წმინდა ანტონ ჭყონდიდელი შეგვიწიეს მისი ღვაწლი, მართლაც დაუფასებელია ქართველთათვის. საერთოდ დაეჩვენეს სხვა წმინდანებიც, დიდი წმინდანებიც ოქროს, მათ შორის ანტონ ჭყონდიდელია. მისი ხსენების დღეა დღე და რა თქმა უნდა ზეციური საქართველო და შეგვეწევა და გამარჯვებისკენ წაიყვანს ქართველებს.
წმინდა ანტონ ჭყონდიდელის ქადაგებათა საღვთისმეტყველო ანალიზი, ასე ქვია კრებულს, რომლის წარდგინებაც წმინდა ამბროსი აღმსარებლის სახელობის სულიერებისა და კულტურის ცენტრში გაიმართა. მორჩილი გიორგი სარიას ნამუშევარი ღირსი მამის როგორც ბიოგრაფიულ ნარკვევებს, ასევე მისი წერილებისა და ქადაგებების განმარტებებს მოიცავს. გამოცემაში მკითხველი წმინდანის შესახებ არაერთ აქამდე უცნობ ფაქტსა თუ სხვა საინტერესო დეტალს აღმოაჩენს. ამ წიგნზე სემინარიის პერიოდიდან ვიწევდა საერთოდ სხვადასხვა საკითხებზე ფიქრი და ერთ-ერთი იყო ჰომილეტიკის შესწავლა. Და ჰომილია მოგეხსენებათ, რომ მოიცავს ქადაგებებს და ქადაგებლური ღვაწლი წმინდა ანტონისა გამოირჩეოდა თუნდაც ამბროსი ნეკრესელისგან, იოანე ბოლნელისგან და სხვა იმ ქართული მოღვაწეებისგან, რომლებიც ჩვენთვის ცნობილია, თუნდაც გაბრიელ ქიქოძისა. Და მიიპყრო ამ ადამიანმა ყურადღება, ვინაიდან არ იყო ფართო ხსენება მისი პიროვნებისა. Და რაღაც გული დამწვა აი ადამიანური მომენტით, რომ პოპულარიზაცია არ ხდებოდა. ბევრ ადამიანს შეუძლია ამ ქადაგებიდან სულიერი საზრდო მიიღოს. კარგი ქართული ენით დაწერილი წიგნი და ეხება ისე დიდ პიროვნებას, მე-18 საუკუნის გამოჩენილ ქართველ მოღვაწეს ანტონ ჭყონდიდელს, მოქადაგეს, ფილოსოფოს, თარგმნელ, სასულიერო იერარქს, მოღვაწეს, მამულიშვილს, რომლის ღვაწლი არაზუსტ ყოფილა სათანადოდ შეფასებული და დაფასებული. ახალი კრებულის შეძენა დაინტერესებულ პირებს წიგნის მაღაზიებში უკვე შეუძლიათ.